მოკლედ ზაფხულისთვის პატარა გეგმები მაქვს ამ მანქანაზე. მინდა პოლირება, კერამიკა და პირველ რიგში აი ამ ჭერის გაკეთება, გამომეხმაუროს კარგი სერვისი, რომელიც ხარისხიანად გააკეთებს ჭერს, ოღონდ პატარა ნიუანსები აქვს დასაცველი. ამის გაკეთება წინა საქარის და უკანა საქარის მოუხსნელად მაინც გამოდის, რომ უხარისხოდ გაკეთებული იქნება და ამიტომ სადაც გაკეთდება, წინა და უკანა საქარიც უნდა მოიხსნას, მერე ეს რეზინაც უნდა შეიცვალო საქარემინის, რაც გამოწერილი მაქვს. მოკლედ ხარისხიანად და საფუძვლიანად უნდა გაკეთდეს. აი უხარისხო რიცხვამ კიდე რა იცის, ნახეთ. დაზიანებულია რეზინი სავარაუდოდ კერხერისგან. დანარჩენი სავარაუდოდ გადავიყვან 19-იან დისკებზე, იმიტომ რომ 18-იან დისკებს პატარა მინუსები აქვს. დეტალურად ამ მანქანის დაბეჭდილებებზე მომდევნო ვიდეოში ვისაუბრებ, რა მომწონს, რა არ მომწონს. თითქმის 10,000 კილომეტრი გავიარე და მინდა გითხრათ, რომ ამ 10,000 კილომეტრის განმავლობაში ვარ კმაყოფილი. ნოლი გაფუჭება და მანქანა მემსახურება უმტკივნეულოდ, მანქანა მემსახურება იდეალურად, არაფერი არ სტკივა. თუი თუი თუი.